აპირებს თუ არა ზურაბიშვილის სააკაშვილის შეწყალებას, არ მინდა ყოფილი პრეზიდენტი ციხეში მოკვდეს. ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა BBC-ს ჟურნალისტთან ინტერვიუსას გააკეთა. პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილის მის მიერ გათავისუფლება ქვეყანაში პოლარიზებას გამოიწვევს. ზურაბიშვილი ამბობს, რომ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას ყურადღებით აკვირდება. რაც შეეხება საზღვარგარეთ ჰუმანიტარული მიზნით სააკაშვილის გაშვება, სალომე ზურაბიშვილი ამბობს, რომ ეს სასამართლოს მიერ მისაღები გადაწყვეტილებაა. რაც შეეხება სააკაშვილის შეწყალების შესაძლებლობას, სალომე ზურაბიშვილი აღნიშნავს, რომ საქმე ჯერ არ დახურულა და სასამართლო პროცესები ჯერ კიდევ მიმდინარეობს. პრეზიდენტი BBC-სთან განმარტავს, რომ საქართველოს კანონმდებლობით შეწყალება მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც ეს ყველაფერი დასრულებულია. მიხეილ სააკაშვილის შეწყალების უფლება არ მაქვს, რადგან სასამართლო პროცესი ჯერ არ დასრულებულა. ის ამდრომდე გრძელდება. საქართველოს კანონმდებლობით შეწყალება მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება, რაც სასამართლო საქმის წარმოება დასრულდება. მე რამდენჯერმე ავხსენი, თუ რატომ არ ვიწყალებ, რადგან აქ პოლარიზაციის ფაქტორია. საქართველოში პრაქტიკულად არ არის ოჯახი, რომელსაც არ განუცდია მსგავსი ტიპის ავტოკრატიული რეჟიმი. ამიტომ არ ვთვლი, რომ მე უნდა გავხდე დამატებით პოლარიზაციის ინსტრუმენტი, მაგრამ ამავდროულად მე ვარ სახელმწიფოს მეთაური, რომელსაც არ უნდა ყოფილი პრეზიდენტი მოკვდეს ციხეში ან განიცადოს გამოუსწორებელი შედეგები. ამიტომ მე ყურადღებით ვაკვირდები ინფორმაციას.